და ხაზი გაუსვა გუშინ წინდელ ინციდენტს ზუგდიდში. ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლება პირდაპირ დაკავებულია იმით, რომ ჩაშალოს როგორმე ის პროცესი, რასაც ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ვაკეთებთ შიდა დემოკრატიის განვითარების კუთხით. ფაქტია და არის ვიდეომასალები, რომ სწორედ ქართული ოცნების ოფისებში იკრიბებოდა ეს ხალხი. ჩვენ გვაქვს სახელები და გვარები ადამიანების, რომლებიც არიან საჯარო მოხელეები, რომლებიც უშუალოდ იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. ამასთან კავშირებით ხვალ იქნება ბრიფინგი, სადაც ჩვენ დეტალურად უკვე ვიდეო მასალას წარმოგიდგენთ და სხვადასხვა ასე ვთქვათ მტკიცებულებებს წარმოგიდგენთ, თუ როგორ ფიქრობდა ხელისუფლება, რომ ხელი შეეშალა ზუგდიდში ჩვენი პრაიმერისთვის.